ჟოლო ვარდისებრთა ოჯახის წარმომადგენელია. სასარგებლოა მისი როგორც ნაყოფი, ასევე ფოთოლიც. გამხმარ ნაყოფს გაციების დროს იყენებენ ოფლის მომგვრელ საშუალებად. მისგანვე ამზადებენ სიროფს სხვადასხვა წამლის გემოს გასაუმჯობესებლად. ნაყოფი შეიცავს 10%-მდე შაქარს, 2%-მდე ორგანულ მჟავას C, A და B ვიტამინებს. გაციების დროს ოფლის მოდენის მიზნით ორს უფრისკოს ხმელ ნაყოფს ასხამენ ნერჩიქან დუღარეცხალს. 20 წუთის შემდეგ ფილტრავენ. ამგვარად მომზადებულ 2-3 ჭიქა ნაყენს სვამენ 1-2 საათის განმავლობაში. ფოთლების ნახარშს ხალხურ მედიცინაში იყენებენ ხველის, ყელის, ტკივილის, ციებცხელების დროს, ხოლო გარიგან სახმარად იყენებენ ფერის მჭამელებისა და მუწუკების მოსაცილებლად. ყვავილების ნახარშით კი წითელ ქარსა და თვალის ანთებას მკურნალობენ. ახლად შეგროვებული ნაყოფის ჭამას ურჩევენ ეგზემის მკურნალობისთვის. ტიბეტის მედიცინაში ფოთლების ან ნაყოფის გამონახარშს ურჩევენ ნევრასთენიის, ნევრიტის დროს და სიცხის დამწევ საშუალებად. ჟოლოს ფოთლები რეკომენდებულია როგორც ჩამკვრელი საშუალება ფაღარათის დროს. გააჩნია სიცხის საწინააღმდეგო თვისებაც კუჭნაწლავის კატარის დროს. მასვე უწერენ კუჭში სისხლჩაქცევის, სასუნთქი ორგანოების დაავადებისა და კანზე გამონაყარის სამკურნალოდ. ყველა ამ შემთხვევაში ნაყენს ამზადებენ შემდეგნაირად. ორ სუფრისკოს წვრილად დაჭრილ ფოთლებს ასხამენ ერთ ჭიქა მდუღარეცხალს. გაციებისას სვამენ ცხელ მდგომარეობაში. მასვე იყენებენ პირსა და ყელში გამოსავლებად ღრძილებისა და ყელის ტკივილის სამკურნალოდ.